Telavis referaluri savadım opos gverdi Aversis klinikis mşeneblobam imdinareobs. Mşeneblobat dges Aversis klinikis direktorma direktortan ertat kalakis merma daatvaliera. Sainvestitsio tanxa 5 million larshi adgens mşeneblobis dasruleba ki 2016 tsilis oktombershi igegmeba. Klinikashi 50 adamiani dasakmdeba. საკმაოდ მასშტაბური პროექტია, საკმაოდ მაღალი ხარისხიან სამედიცინო მომსახურებას შეხვალავდა მოსახლეობას. კახეთის რეგიონში ავერსის კლინიკას არ გააჩნდა კლინიკა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პირველი კლინიკა იქნება თელავში და იქნება ისეთი აპარატურა და ისეთი დიაგნოსტიკური საშუალებები, რომელიც ხელმისაწვდომი არ იყო კახეთის რეგიონის მოსახლეობისთვის და რომლისთვისაც თბილისში ჩადიოდნენ. ისეთი წარმატებული სამედიცინო კომპანია, როგორიც არის ავერსი, აშენებს თელავში კლინიკას, რაც გაზრდის კონკურენციას ამ სფეროში და შესაბამისად გაზრდის ხარისხს. მნიშვნელოვანია ის, რომ 5 მილიონი ლარის ინვესტიცია ხორციელდება, დასაქმებული იქნება საწყის ეტაპზე 50 ადამიანი, მშენებლობის პროცესში 21 ადამიანია დასაქმებული.